ლევან, შენ ჯანიბეკას იცნობ? ხო. ამაღამ გაგაცნობ. აი ხა უშო უნდა ილაპარაკო. ლევან, რამდენი წლის ხარ? ორი წლისი ვარ. ფანარი არ შეიძლება რომ გამოირთოს. რამდენი წლის ხარ, რამდენის? ორი წლისი ვარ. აბა თითებით აჩვენე. აი ხა ოქრეს გავუწევ მამას, მამასთან. რა გავაგზავნე? ლევან, სად ცხოვრობ, ლევან? ჰა. სად ცხოვრობ? მარნეულში. მარნეულში. გაზაბანში. გაზაბანი, ცუცორია. კაია გარდაბანში? სასი მოიხუიგებნება. გარდაბანში კაია? ხო. აქ რატო წამოხვედი მე? აი წავიდე. შენ რა გამომძიებელი ხარ იობანი? გიყვარს გარდაბანი? ხო. აუ ამის მაგარი ის გამოვა. რას ეძახიან? საშას გამ კართოფილი წამა, ზეთი, ხახი, ნიორი. გაქვს? ხო. ხო. ყველაფერი გაქვს? ბორში? კობოსო, სალაქა. ხო. ეს გააკეთო ხახი, ბორში უნდა. ხო. რომელი საჭმელი გიყვარს? აბა აქ რაზე ჩამოხვედი შენ ჩემისა, რატო ჩამოხვედი აქა? ნუ თუ უნდა წავიდე. ხო, მალადე. მაგრამ აქ აღაროა ვოტა. ხო, აქ რა გინდა კაცო, აქ ცუდია, ხო? ცუდია. ხო. იქ ბორში გაქვს, ხახვი გაქვს, ხო? ნიორი გაქვს, პური გაქვს, ხო? კალბასი. კალბასიც არის თქვენთან? ღვინო. აბა გიგულავია, გიქეიფია კაცო. საპანონი ჩაი. ძმები მოიყალე, წადი მიშოვე რა. შენი ქმარი სადაა? ლევან. იქ წადი, მოვა. შენი ქმარი სადაა? სადაა შენი ქმარი? ჰა ლევან? ძამა გოგო რახა. ლევან, ჩორნა სად გაიქცა, ჩორნა? მოვა. ჰა? წეღან ჩორნას რო ეძახდი, ძაღლი რო იყო პატარა, სად გაიქცა? აბა დაიძახე, დაიძახე. ძმები მოიყალე, წადი ვიშოვე რა. მარი უთხარი მომიყვანე. დაუძახე, აბა ძაღლს დაუძახე, რა ქვია? ჩორნა, ჩორნა. ჩორნა, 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 ჩორნა. სად არის? ჩორნა სად არის? დაუძახე, აბა დაუძახე. ჩორნა, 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 ჩორნა. არ მოდის? არა, მოვა. აკაებით არ გადაგვიდგა. დაგვენდე. ოი, ოი, ის მე კაი არ მამაშენს რა უთხარი, რას უნდა მოუაროს, აბა ერთი თქვი? ქათმებს. ქათმე და წიწილები. წიწილები გიყვარს? ხო. საყვარლები არიან, ხო? კარგ მოწყლა რა. აბა კარატე გვანახე, კარატე. კარატე როგორ უნდა გააკეთო? აბა, კარგად, კარგად, აბა. გააკეთე, კარგად, ფეხები კარგად, აწიე ფეხები. აი ესე, ჯიგარი, ჯიგარი. მოგეფერო. კაი ბიჭი. მიდი დაუძახე, დაუძახე. ამას წეღან რა უთხარი, რო ესე ჩიბუხი რო გაჩუქა, აღარ აგინებ, მე ვიპოვე. აღარ აგინებ, ხო ამას? უკმიჭე, უკმიჭე ამას. ხო კაია. მარილი აკლია პროსტა ცოტა. დაუძახე, აბა დაუძახე. აწოდები არც არიან. წამოდი. ჩორნაზე გაიქცა. მიდი. ჩორნა სად გაიქცა წეღან? იქ წადი მოვა. ბომბორა ბიჭო, ბომბორა ძაღლი უნდა. რა ერქვა იმ შავ ძაღლს, რა ერქვა? შავ ძაღლს რა ერქვა ბიჭო? დაუძახე, დაუძახე, მოვიდეს. აგერ გამოშთა, გამოშთა, მიდი დროზე დაუძახე. ჩორნა, ჩორნა, ჩორნა. კარგად ხმა მახლათ არ ესმის. რა ყარეა მაგა? ჰა? ყარეა. არ გინდა? არ გინდა? ხო. ჩაი ჯიბეში ჩაიდე და მერე შეჭამ. გადააგდო იქა. საერთოდ მისკი. მაგარი საყვარელი როჟაა. და ესა ჩვენი საქართველო რა. ბაჩო ეს ახალი შერვალი დაიჭრიე თო? ვაუ, აი ამასაც კარგად წააგე. ეს ძველია? აა გარეცხილია ალბათ. შენც იქნებ რამე რაღაცა თქვა, მაინც ინტერნეტში მოხვდები. რა ვთქვა, შენ კარგ მოტყნულო. აბა. ბადრი, სად იყავი წეღან, ბადრი? ჰა? საიდან მოდიხარ, ბადრი? ჯარჯარისიდან. შენც ხო არ წამოხვალ? სად იყავი? პატარა ბადრიკულა, სად იყავი? მაგდენიც არ გვინდა ეხლა ბადრი ინტერნეტში დიდხანს არ გვჭირდება. YouTube-ში უნდა შევაგდო. რა გათიშოს? ლევან. всё, აბა დაემშვიდობე ეხლა, დაემშვიდობე ყველას. კიდე დაემშვიდობე, ხელი დაუქნიე აქ. მაღლა აწიე, არ ჩანს, კარგად აწიე, მიდი. всё, დაემშვიდობე ისე იგი, ხო? დადი მოიკველა ეგ ძაღლი რა. დაუძახე და მოვიყვან, დაუძახე. ნუ ჩონა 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 ჩონა.